გამარჯობა, მე ვარ ლილე სიხარულიძე, 23 წლის. მგონია, რომ ძალიან საინტერესო პიროვნება შემხვდება, რომელთან ერთადაც გარკვეულ სიღრმეებზე ჩავალ და ვიმსჯელებთ, ვიაზროვნებთ ერთად, ვისაუბრებთ. ნუ მოკლედ მინდა რომ ძალიან კაი მოუბარი იყოს. და რას ფეთქდები? სად ფეთქდები? საერთოდ. ვინ ვარ წარმოდგენა არ მაქვს რა. ჩვენ ყველანი რაღაცას ვსწავლობთ რა. მეც ვსწავლობ. კი. ოღონდ უნივერსიტეტში არა. ხო არის რაღაც დაშვება, რომ რაღაც გარემოებებში შეიძლება დაშვებულია ყველაფერი, სანამ კაცობრიობა სუნთქავს. დაშვებულია ყველაფერი. ის ვინც არ ვარგა დავარდა და თამაშიდან გავარდა. ვისაც ვჩუქნიდი მპარავდა, თრობა სიფხიზლეს გრძავავდა. ეს არის შენი თამაში? აი, გაშალე ეს თემა თუზე უფრო. არც ერთი დაწყებული სიტყვა არ ვარგა. და რა ვარგა? ლაი. რა ვარგა? ზოგადად ლაპარაკობ, მოდი. ჩვენ გავფრინდეთ. ცოტა მივყვეთ ამ თემას. მაინტერესებს ეს სწორი და არასწორს რა კრიტერიუმებით აფასებ? წარმოდგენა არ მაქვს. და რამ განგივითარა ეგ წარმოსახვა ეგრე ძალიან რომ დაგკარგა? არ ვიცი, გაჩენის დღიდან ეგრე ვარ. მორალსა და ზნეობას შორის არ მიხსმენია? არა. არა. კაი, მე შენ გეტყვი მაშინ ჩემი გადმოსახედიდან რა არის მორალი და რა არის ზნეობა. მე ქრისტიანი ვარ. 10 მსნებიდან 40-ს ვარღვევ. ან 50-ს, ან 70-ს რა. იცი როგორ ხედავ ეხლა შენს მდგომარეობა, ეს ანუ აი რო ამბობ რომ არ ვიცი. მაგრამ არის რა, იმიტომ რომ ესე.